Sasmelits Ali Hashurelebis, Mo Guarebel, Problematica. Kimerizabis, Dasahleba Shirtsmunebirum, Ali Dabin Zurebulia, Damisimo Mareba, Damianis, Jump Telubas, Saptasukmis. At Gilobrivebis, it's a bit Alsum Zerebimo, but the Missi Sheperilubat Squaguaria. Isini Dah Marebas, Hashuris, Marias, Tromenta, Gida, Vertalaks, and a Berum Problema Jerkitab, Orietas, Teuxmetzels, and the Gada Trilico. Ravitareba, Kimerizabis, Dasahleba, Shitaras, Atshadeb Saganishultan, Dakashrebit Hashuris, Mary, Nahet. Хашурში, ქიმერიძეების დასახლებაში მცხოვრებ მოსახლეობას სასმელი წყლის პრობლემა აწუხებს. ნანა ბარბაკაძე ამბობს, რომ მათ წყალი გრაფიკით მიეწოდებათ და მისი მოხმარება ჯანმრთელობისთვის საშიშია. ბარბაკაძის თქმით, წყალი დაბინძურებული მოდის და ამის გამო ადგილობრივების მოწამვლის ფაქტები საკმაოდ ხშირია. 8 საათიდან 10-ის ნახევრამდე არის წყალი, მაგრამ რადგან არის ძალიან დაბინძურებული, ძალიან ბევრი ნაგვებიც მოძებს, აი რაც თქვენ ახლა იქ იხილეთ, რომ ბოჭკაში აღებული მქონდა წყალი, ჭურჭლისთვის თუ აა გამოუსადეგარი, მაგრამ რა ვქნას, მაინც გამოვალი მდგომარეობა. ზაფხულში ხო მოგვეწამლენ ბავშვები, იცის მაშინ ტელეკომპანიაც ყავს და მოყვანილი. თვითონ წყალკანალიზაცია მათ იცის ყველაფერი, მაგრამ რა ვერაფერს ვერ გახდენ, ღრმა დაბინძურება ალბათ სადღაც. Sasmel წყალში მცირე ზომის მწერების შენიშნა იამზე გელაშვილმა. Იგი ამბობს, რომ პრობლემის მოგვარება საციცოცხლოდ მნიშვნელოვანია, რადგან უხარისხო წყლის ხანგრძლივმა მოხმარებამ შესაძლოა ფატალური შედეგიც გამოიღოს. Დასახლებაში პრობლემა ათობით ადამიანს აწუხებს და როგორც ისინი გვეუბნებიან, საკითხის მოგვარება ადგილობრივ ხელისუფლებას არაერთხელ სთხოვეს, თუმცა უშედეგოდ. ძალიან ამღვრეული, ძალიან ბინძური წყალი მოდიოდა. Ყოველ დასალევად საერთოდ არ ვარგოდა ეს წყალი. Subtats რო ყოფილიყო და ავსებდი მოყვებოდა შავი რაღაცები, ხანჭიები გადმოყვებოდა ხან რაღაცები, ასე ძალიან დაბინძურებული იყო და მოვითხოვთ ხელისუფლებას ჯერ ეგეთი გაგვიკეთონ ნორმალურად წყალი ყველგან საერთოდ უბანში გაკეთდეს და მე რა ჩემთანაც შეიძლება რაღაცა ალბათ სასმელ წყალს კიდევ ცალკე ვიღებ ბოთლებში და თეთრ ბოთლებში და გავხედავთ შიგა თუ რამეა ბოლომდე ხომ არ იმასწრებს და რაძევით იქნება სუფთა წყალი იმას ავსავ. Ერთი დღე თუ გადავაწმინე იმ ტუში ტელეფონზე მირეკავს წყალ კანალიზაციიდან გადაიხადე თორემ და ამგროულ წყალში გახდევინებენ? გახდევინებენ ამგროულ წყალში ფულს. Kimerizebis დასახლებაში მცხოვრებლების პრეტენზიები მიუღებელია ხაშურის მერისთვის. გიორგი გურასპაშვილის თქმით, აღნიშნულ დასახლებაში წყალმომარაგების კომპანიამ ძველი მილების შეცვალა და პრობლემაც მოგვარდა. გურასპაშვილი ირწმუნება, რომ სასმელი წყლის პრობლემით მისთვის ბოლო დროს არავის არ მიუმართავს. Пиради ჩემი მეტყალყურობის ქვეშ წყალმომარაგების კომპანიამ აქ მოახდინა მილების ამოცვლა, ჩაატარა კონკრეტული სამუშაოები და ბოლო პერიოდში მსგავსი საჩივარი ამ უბნიდან ნამდვილად არ მიმიღია. ჩაიხედეში გადაიდერეს. Ამას აფრთხილი ყოველფერო ვასუფთა ვრესკავ და ბლავარ ყოველგვარაში მაინც ასე ლამი მოდის მაინც. Кимеризеების უბანში დაბინძურებულ სასმელ წყალზე ტელეკომპანია დიამ რეპორტაჟი 2016 წელსაც მოამზადა. მაშინ ადგილობრივი ხელისუფლება პირობას დებდა, რომ პრობლემას უახლოეს პერიოდში გადაჭრიდა და მოსახლეობა დაბინძურებულ წყალს აღარ მიიღებდა. დასახლებაში ირწმუნებია, რომ პირობა არ შესრულდა.